Kurdanshi Christian Democratabis majoritarobis kandidati ki khelisuflebas tkhobs avjaloshi shekneli problemit da interesdes dasakhlebashi tsqali ar miezodebat. Mizeze akhali sarkeni gzokhazis mshenebloba ar drosats mtavari tsqalsadeni milidazeyanda. Shekneli problema Singa Grigolia adgelze gaetsno. Adgelobrevebi amboben rom sarkeni gzokhaze mimdinare samshenebloba samushaobis gamo tsentraluri gzats dazeyanda. Milebi aris ძალიან ძველი უხარისხო და ზევიდან გაყავთ რკინიგზის ხაზი. ეს გასკდა ის მილი, რომლითაც ეს ხალხი სასმელ წყალს იღებდა. მთელი ქალაქი იღებსო, აი ახლა მეუბნებიან აქედან. ანუ მე მინდა ხელისუფლებას მოუწოდო. ეს არის ყველაზე მთავარი, რის გამოც აი ამ 4 დღის მერე ისევ აკამოვედი. სასწრაფოდ მოვიდნენ და ამ ხალხს მიაქციონ ყურადღება. კომუნიკაციები არის ყველაფერი ქვეშ. აი ახლა ის ზუსტად ეგ წყლის ცენტრალური ტრუბაა, ეს გასკდა. მთელი ღამე აი პირველი მოსახლეობა რა ვცხოვრობ. მთელი ღამე არ მეძინა ნერვიულობისაგან, რომ შეიძლება წყალი ამოსულიყო აქ. 2 დღეა ვრეკავდი, თუ 3 დღე წყალკანარში ძლივს მოვიდნენ ეშველათ, რომ რაღაცა გააკეთონ, მაგრამ ჯერჯერობით კიდევ გაჩერებულია.